მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია ქართული საავტორო გადაცემით პოლიტიკური თერმომეტრი. ქართულმა ოცნებამ პირველი ოცეული წარადგინა, რასაც არა მარტო ოპონენტების, არამედ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის მხრიდან არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. სიის პირველ მომრად ბიძინა ივანიშვილის ჩაწერაზე მეტად ოპონენტები განაცვიფრა ოლიმპიური ჩემპიონების ლაშა ტალახაძისა და ქენო პეტრიაშვილის არჩევანმა. აქედან გამომდინარე ანალიტიკოსები ასკვნიან, რომ ბიძინა ივანიშვილს დღეს პროფესიულ პარლამენტზე მეტად გამარჯვება აინტერესებს. მაინც რა ნიშნით შეირჩა სპორტსმენები და რას უმიზნეს ბიძინა ივანიშვილი, საუბარს ცნობილ ანალიტიკოსთან, დოქტორთან, ნოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელთან, ბატონ ემზარ ხვიჩიას ერთად განვაგზავნოთ. მოგესალმებით ბატონ ემზარ. გვესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონ ემზარ, რადგან საუბარი დაიწყე პირველი ოცეულით, რომელიც გუშინ წარადგინა ქართულმა ოცნებამ, უპრიანია ჩვენც ამ თემით დავიწყოთ. თქვენი აზრით, რა ნიშნავს ბიძინა ივანიშვილის სიის პირველ ნომრად ესე იგი წარდგინება, რა ასოციაცია გამოიწვია უშუალოდ ოცეულმა თქვენში, როგორ შემადგენლობას ელოდით და რამდენად პროფესიული შეიძლება იყოს პარლამენტი გამომდინარე იქიდან, რაც წარადგინეს პირველი ოცეულის სახით? აი ეს ბოლო შეკითხვი, ბოლო ნაწილი დავიწყებ, იმიტომ რომ ეს შეიცავს იმ დანარჩენ კითხვებზე პასუხსაც, იმიტომ რომ მომავალი პარლამენტის მთავარი ამოცანა წინასწარ არის განსაზღვრული. დიახ, ეს იქნება ეს LGBT თემატიკა და ეს და საქართველოში აი ომში არ ჩათრევის მიღწევა როგორ. და ამას ესე იგი პრინციპულად შესაძლებელია ბევრი არაფერია. აი ეს საკითხები იმ სპორტსმენებმა ამ საკითხებზე უკვე გამოავლინეს თავის პოზიცია, გამოხატეს პოზიცია ისთვისაც ოპოზიციის რისკანებას და იმსახურის თავის დროზე. ასე რომ მათი მოხვედრა სიაში არ არის მოულოდნელი ჩემთვის. რაც შეეხება შემადგენლობას, ახლა ჩვენ პარლამენტი ხომ ეს ორგანიზაცია იქ გარდა პარლამენტარებისა არიან პროფესიონალი მუდმივ შტატიც არსებობს, არა? პროფესიონალი იურისტების და ასე რომ მთავარი აქ სოფხედელობრივი პოზიცია პიროვნების, იმიტომ რომ ეს არჩევნები ეს პირველია უკვე, როცა ეს პირველია წმინდად პარტიული სიით რომ არის და ესე იგი მაჟორიტარული სექტორი საერთოდ არ მონაწილეობს, ასე რომ საზოგადოების ინტერესის გამტარებელი არც არავინ არ იქნება თუ ამ სიებით არ მოხვდა. და სიებში არის ორმაგი კოდ, ჯერ პარტიის წევრად უნდა მოხვდე და მერე კიდევ საარჩევნო სიაში და ადრე ეს ძალიან მკაცრად კონტროლდებოდა გარედან. ახლაც არის ამის მცდელობა და ოცნების გუნდი სწორედ არის გუნდი, რომელმაც ამ 2003 წლის მერე პირველმა სცადა აი ეს შემადგენლობა ოცნებისა. მანამდე 12 წლიდან ჩვენ ამ წერამდეგობის სურვილს ვერ ხედავდით. ცდელობასაც არ ჩანდა, ყველაფერი მიდიოდა გარედან ნაკარნახევი პროგრამის მიხედვით. 12 წლის ხელისუფლების სვლა იყო გარედან თავს მოხეული. 12 წელი თუ ბოლო 2 წელი განსაკუთრებით წელიწად ნახევარი უკვე მათ შეცვალეს პოზიციები. იმიტომ რომ გააჩნდა სამისო რესურსი. აი მე ვფიქრობ, რომ ესე იგი ჩვენ რუსეთის პირისპირ მარტო დარჩენა ეს იყო ზეწოლის ესე მექანიზმი. აი ამის მეშვეობით ახდენდნენ ზეწოლის ხელისუფლება. კიდევ სხვა ამბავია, რომ საგარეო ვალებში ჩაგვითრიეს, აი შევარდნაძის იმას თუ შეადარონ, მინიმალური იყო 500 მილიონი იყო ვალი, რომელიც გადახდათ თვითფრინა აი სამხედრო თვითფრინავებით ის მზადდებოდა ის პარტია, უნდა ჩაგვექრო ეს ვალი, თურქმენეთის ვალი იყო. დღეს ნაცმოძრობამ 16 მილიარდი დატოვა. ეს ვალი კიდევ გაიზარდა. რაშიც ის პანდემიას გამოიყენეს, მაშინ აქტიურად იღებდა ხელისუფლება ვალებს. ეს მთლიანად გარედან ნაკარნახევი პროექტები იყო. 12 წელს დაშჭირდა ფორსირებული ტემპით საზოგადოების შეცვლა არ გამოვიდა, მენტალური ტრანსფორმაცია, რაზეც იყო გამიზნული ის აღვირახსნილი პოლიტიკა, სრული კარტ ბლანში ჰქონდათ, რაც გინდა გააკეთე, ოღონდ შეცვალა ეს საზოგადოება. და მაგრამ არ გამოვიდა ფორსირებული ტემპით, გაჩნდა საფრთხე მთლიანად კონტროლის დაკარგვისა, ამიტომ გადავიდნენ ორპარტიულ სისტემაზე და ეს რესპუბლიკელები ჩაოსვეს, თუ გახსოვთ.
და რესპუბლიკელების ჩააბარეს ყველა თანამდებობა. რესპუბლიკელები ალასანია და სხვა და სხვა. ძირითადად რესპუბლიკელების გუნდს ჰქონდა ყველა ისა და ესენი გამოშთა ვინ ვინც არიან, რომ გარეგანი ძალის ერთგული ხალხია. და აი ივანიშვილმა ვითომ დატოვა თავისი კადრი ბარიბაშვილი, მაგრამ როგორც კი რაღაცა დააპირა, მაშინვე თვითონ გუნდმა მოიშორა. დაბრუნდა ივანიშვილი, დაიწყო გუნდის შეცვლა. Да, მართლაც აი ეს ყობახიძე მე უკვე ირაკლიც დაბრუნდა ღარიბაშვილს ამ გუნდში და აი ეს ჩამოყალიბდა გუნდი, რომელმაც გაიარა გარკვეული ფილტრი, ეს გამოშთა მათი ტექსტები თანმიობას დანიშნავდნენ, სულ სხვანაირი იყო, მაგალითად ყობახიძის გამოსვლები მახსოვს და დანიშნვის შემდეგ სხვანაირი გახდა, ესე იგი ეს იყო ფილტრის გავლის პირობა. Да შეაპარა ივანიშვილი რომ მოახერხა, რომ შეაპარა დასავლის გუნდი, რომელიც ზადარის გასწიოს წინააღმდეგობა, მაგრამ საამისოდ იყოს ესე იგი რაღაცა გარეგანი, კიდევ რადგან გარეგანი ძალის კონტროლის ქვეშ აქვეყანა, შინაგანი რესურსით ვერ გაუმკლავდებით, საჭიროა კიდევ რაღაცა სტრატეგიული სახდენი. Да ეს სახდენი გამოშთა ჩინეთის სახით, რომელსაც ადრე რუსეთი ამ სივრცეზე არ უშვებდა. რატომ? არ უშვებდა იმიტომ, რომ რუსეთისთვის კავკასიის სივრცე მის კონტროლს გარეშე, ეს სახიფათო რაღაცა და ჩინეთის სატრანზიტო ეს სატრანსპორტო პროექტები ამას საფრთხეს შეუქმნით. ამიტომ ჩინეთი გარკვეული არხებიდან მქონდა ინფორმაცია, რომ ვაშინ ეს ესე იგი საქართველოსი ჩინეთის სტრატეგიული აქტიურობა ეკონომიკურად ემუქრებოდა ჩინეთის გამოძევებით საერთოდ რუსეთს სივრცინა ჩინეთის საქმიანი სექტორის. და ამდენად ჩინეთი თავს იკავებდა, მაგრამ აი ომის წლებში, აი რადგან უკრაინის ომში ადგან ღია კონფრონტაციაშია რუსეთი ამერიკასთან და რუსეთს ჭირდება მხარდაჭერა, მან დაუშვა ჩინეთის სტრატეგიული მიზნებით შემოსვლა კავკასიაში. აი ეს არის სატრანზიტო დერეფანი ამერიკის კონტროლის გარეშე ევროპასთან მაკავშირებელი გზა, რომელიც თუ იქნება თუნდაც ერთმა არ იმოძრაოს, აზ კარგავს ჩინეთის კონტროლის საზღვაო გზების ჩაკეტვის მეშვეობით. ესე იგი და გაჩნდა შესანიშნავი სიტუაცია, ესე იგი ომმა გამოავლინა ის კონფლიქტი, რაც ოცნების გუნდსა აქ იმ გარეგან მენტორებთან და მაგრამ ამ ომმავე შექმნა ხელსაყრელი პირობა წინააღმდეგობისთვის, იმით რომ ჩინეთს გაუხსნა გზა კავკასიაში. კიდევ ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემებზე, ბოდით ისე დაუბრუნდეთ არჩევნებს. აი რამდენად მოულოდნელი არ მოსალოდნელი იყო თქვენთვის ივანიშვილის პირველ ნომრად ესე იგი ჩაწერა საარჩევნო სიაში. როგორ ჩანს, ესე იგი ეს იმას მეტყველებს, მე აუცილებლად არ ამემაშთა, მაგრამ მეტყველებს იმაზე, რომ არავისი ნდობა აღარ შეიძლება, იმიტომ რომ ისეთი ძლიერია ზეწოლის წნეხი გარედან და დაინტერესება, რომ ნებისმიერ ესე ეს ნიშნავს თავის გაწირვას გარკვეულწილად. აი მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილი ალბათ პრეზიდენტად შეიძლება იპარსკენჩ და მიზანი ეს არის ამბათ, რომ და ესე იგი ეს ოფიციალურად შემოვიდეს ხელისუფლებაში, ხელისუფლებაში და რომ ასე არ უგიჟინო, რომ ესე იგი კულისებიდან მათავ საქართველოს. თუ არა და არა, ამის გამოც არა, უკვე რისკიც ძალიან დიდია. აი ხო ხედავთ აი მაშინ სლოვაკეთში რაც მოხდა, ესე იგი ლიკვიდაციის საფრთხეც რეალურია, იმიტომ რომ უკრაინის მოვლენები ჩიხში შედის და დასავლეთის პროექტით არ მიმდინარეობს და საქართველოს ომში ჩართვა ეს არის მნიშვნელოვანი რესურსი, ასე მიაჩნიათ ეს ყველა განცხადები, ყველაფერში ჩანს რა, რომ ასე აი კურსკში ამობენ ვითომ არ გვინდა, მაგრამ კურსკში პაცთა ემისი ომის თეატრის გაფართოება მაშინ რა მიზანს ემსახურება, რომ რუსეთის ძალების დაქსაქსვა სტილობენ ამით და კავკასიას გაცილებით მეტი ეფექტის მომტანი იქნება ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენთვის იქნება დამღუპელი. ესე იგი რა გამოდის, რომ თვითონ არ სხვა კი არ შეუშვიროს საფრთხეს, არამედ ეს მართლა თავგანწირული სტოლფასი ნაბიჯია, მე ასე მიმაჩნია და მე მისასაერის არის პატივის სცენას იმსახურებს ამის გამო. ბატონო ემზარ, აი ქართულოსნება ამბობს და არც მალავს, რომ მისი სურვილია საკონსტიტუციო უმრავლესობა მოვიდეს ხელისუფლებაში. აი რისთვის ჭირდება ქართულოსნებას ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა და რამდენად არის რეალური ამის მიღწევა დღეს ხელისუფლებისთვის? დიახ, აუცილებელია, იმიტომ რომ ის საკითხები, აი ის მაგალითად LGBT თემატიკის საკითხი, იქ მოითხოვს კონსტიტუციურ უმრავლესობას. და თუ არ იქნა კონსტიტუციური უმრავლესობა, მაშინ გაჩდება, ესე იგი ვაჭრობის თემა შემოდის და მიუწევს ქვეყანას კომპრომისი ისეთი მსგავსი იმისა, რაც არის ჩანაწერი დასავლური კონსტიტუციაში ჩანაწერი. იმის მისვლა შეიძლება, რომ 13-18 მომს გადავხადოთ. დიახ, დიახ, ის მოხდა და ამოვიღოთ, იმიტომ რომ მაშინ რა ჩვენ BRICS-ის შემადგენლობაში ვერ არ მიგვიღებთ და არც ვერ დავაპირებთ.
დიახ და ეს საჭიროა თუ არა ეს მეორე თემა, მაგრამ უბრალოდ ახლა თავი რომ დავახციოთ ასეთი წარმოიდგინეთ რა, ესე იგი რა უპრეცედენტო რამეა, რომ კონსტიტუციაში წერია, რომ რომელიმე პოლიტიკურ გაერთიანებაში უნდა მოყვეს ქვეყანა, რა ეს ესე იგი სიტუაციისგან დამოუკიდებლად იგი მეტეორი ჩამოვარდა და გაქრა ის ქვეყნები, რაც რა რასისტური მაშინა უნდა ხდეს და მაგრამ ეს იყო მაშინ რა ჩანაწერი, რომ აი ეს რევო გადატრიალების ცდელობისთვის საფუძველი გამოეცალათ, მაგრამ მაინც ვერ იმოქმედა ამბამ, მაინც იყო ცდელობა გადატრიალების და ამას ხალხში მასაში რო არ იყოს ხარდაჭერი განწყობა, უმეტესობა რომ ხარს არ უჭერდეს ამ ოცნების პოლიტიკას იმ ასპექტებში მაინც რაც რაშიც უკვე დაიწყეს სრულებები, თორემ განათლების სისტემაში არაფერი არ ხდება. ესე იგი ესეც მესმის, იმიტომ რომ არ შეიძლება ყველაფერში შეედავო, იმიტომ მთელი სადავეები ბერკეტები დასავლეთის ხელშია, ძალიან ძლიერ ბერკეტები აქვთ. ამდენად აი ეს ახალი ძალები რო არიან ახლა იმათ პოზიცია მსგავსი აქვს თითქოს ამ საკითხებზე, მაგრამ არტიმფოს ჯგუფი და მასთან გაერთიანებული არტიმფოს ჯგუფმა რიტორიკა არსებითად შეცვალა ამბოლო ხანების შესაძლებლობის. ეს ხო ეს ცუდია თუ შეცვალა, იმიტომ რომ სწორი რიტორიკა ჰქონდა დროის და სიტუაციის შესაბამისი, მაგრამ იმეორებდა ოცნების პოზიციას და თუ პირიქით ამბობ ოცნება, ესე იგი ოცნება მწარდვა, ესე იგი წარმოსადგენელი დემოკრატიული წინააღმდეგობა დაიწყო ოცნებამ, ესე იგი უფრო ადრე ქუჩაში იყო წინააღმდეგობა მართალია, მაგრამ ცხადა ჩანდა რომ ოცნება ხელს არ უშლის ამ წინააღმდეგობას, თორემ რა ერთი პოლიციური კორდონი ჩაშლილა მაგალითად კუსტა იმაზე ისისტმაზე რაც მოხდა, მაგრამ ცდილობდა ხელი არ შეეშალა ხალხის განწყობის გამოხატვისთვის, ეს არ არის რეპრესია პირიქით, გამოჩნდა უმრავლესობის პოზიცია რაც არის და ეს დემოკრატია. სინამდვილეში ამით ხელისუფლებამ ხელი შეუწყო უმრავლესობის აზრის გამოხატვას. და ხოლო სწორი დემოკრატია არის უმრავლესობის აზრის მიხედვით მოწყობა ქვეყნის. და ასე რომ ოცნება იმზადებდა პოზიმე მათთან ეთერშიც მითხავს ეს და არაერთხელ. ოცნება ჩანს ყველები ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება მეორედ. ნიშნავს რომ მან დაიწყო აი ამ ცვლილებისთვის სამზადისი. და გარეგან ფაქტორს, გარეგან ჩარევას ელოდნენ, თუმცა შეუძლებელიც კი იყო უკვე გადავადება, რა იმდენად ძლიერად გაწევიანა ომის გამო, მაგრამ როგორც ვთქვი, ისევ ომმა შექმნა რესურსი წინააღმდეგობის და ეს ჩინეთი შემოვიდა კავკასიაში. და ამასთანავე რეგიონშიც აქტიურობენ, ეს ირანთან ურთიერთობის, იმიტომ რომ რეგიონში მხარდაჭერა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გლობალური აქტორი, გლობალური აქტორია მოწინააღმდეგე ამჯერად. და მოწინააღმდეგე რაშია, ჩვენ მის წინააღმდეგე არა ვართ, ეს არის პარადოქსი, მაგრამ ის მეც ითხოვს ჩვენგან, ის ითხოვს ჩვენ ეროვნული ინტერესების შეყოლად მიტანას მისი ინტერესების საკურთხეველზე, არც მეტი არც ნაკლებ, ზუსტად ამას ნიშნავს, რომ თავი გავწიროთ ამერიკის სტრატეგიული ინტერესებისთვის, რომელიც სინამდვილეში ილუზიებზე აგებული და ათვით არც ამერიკელი ერის ინტერესებს არ შეესაბამება, გარკვეული არცოდნის კარნახით არის განსაზღვრული ის პოლიტიკა, რომელსაც დღეს აი განსაკუთრებით დემოკრატიული ამერიკის დამოკიდებულება საქართველოს უნდა თქვენი აზრით შეიცვლება თუ არა არჩევნების შედეგები და გამომდი ამერიკაში მოგახსენებათ ნოემბერში დატარდება არჩევნები, ჯერჯერობით რა თქმა უნდა არ ვიცით ვინ იქნება გახდება პრეზიდენტი, კამილა ჰარისი თუ დონალდ ტრამპი, თუმცა ესე იგი ძალიან სამწუხაროდ ბრძოლა რო იწყება გასაგებია. თქვენი აზრით დაუშვათ ტრამპის გაპრეზიდენტება ან ჰამილაგარის ესე გაპრეზიდენტება რას შეუწყობს ან რას შეუშლის ხე საქართველოს ამმართებაში? ჰარისი მართვადი პირია, ეს გამოჩნდა აი ხა დებატებშიც დაეხმარნენ, გაირკვა, უსმენ ესე კარნახობდნენ დებატების დროს, ყურზე ჰქონდა დამონტაჟებული სმენის აპარატი, ასე გაირკვა და გარკვე იმ ძალებს ვინც დღეს აკონტროლებენ ამერიკას და ვინც ეს ომი წამოიწყო უკრაინაში, იმათ აწყობთ არის რა თქმა უნდა და ტრამპმა შეიძლება შეცვალო, მაგრამ ტრამპის პოლიტიკაც მხოლოდ აი საშინაო საკითხებშია განსხვავებული. აი ეს LGBT თემის მიმართ დამოკიდებულებაა განსხვავებული. საგარეო პოლიტიკა, იმიტომ რომ აი ახლა რუსეთი პუტინის გამოსვლა, ყველაზე მეტი სანქციები სინამდვილეში რუსეთის წინააღმდეგ შემოიღო ტრამპმა. ტრამპმა დაიწყო ომი ჩინეთთან სავაჭრო ომი. თუ გახსოვთ რა და ესე იგი ამერიკა გლობალურ ჰეგემონიაზე ხელს არ აიღებს, იმიტომ რომ გამოსავალს ამერიკელები რაში ხედავენ, რომ ესე იგი პრობლემა ისაა, თუმცა ერთპოლიციანი სისტემა მთავრდება ფაქტიურად თუ არ არის დამთავრებული. აი დიახ, და ეს საფრთხედ მიაშიათ, იმიტომ რომ სოფლიო შეიძლება მოვაწყოთ აი ამერიკული მოდელის მიხედვით,
საზოგადოების მოწყობის, საზოგადოებრივი ცხოვრების ის მოდელი, რაც გაბატონებული, დამყარებული ამერიკაში, აი ეს ამერიკელებს მოსწონს, იმიტომ მისივე შექმნილია და ის არსებობს თავის მიერ შექმნილ ამ სისტემაში და საფრთხედ ხედავს და მას მიაჩნდათ ამერიკელებს, ამის მოლოდინი იყო, რომ ნებისმიერი სხვა ქვეყანა განვითარების კვალდაკვალ უფრო და უფრო დაუახლოვდება ამერიკულ სისტემას. აი ჩინეთის მიმართ იყო ასეთ მოლოდინი, მაგრამ ეს მოლოდინი არ მართლდება. ჩინეთი ინარჩუნებს განვითარებას, ეკონომიკურ განვითარების ტემპს, ისე რომ არანაირი სიმპტომი ამერიკული მოდელისკენ ჩინეთის გადასვლისა არ ჩანს. ამიტომ გაჩნდა შიში, რომ ჩინეთი ძლიერდება თანდათან, ტენდენცია რომ გაასწრებს ამერიკას და მაშინ ის ჩინეთის მოდელი არ გახდეს სოფლიოში გავრცელების პრეტენდენტი, ასე ვთქვათ, რომელიც მერე ამერიკას გარედან მოეხვევა თავს. და ამდენად ცდილობენ, სანამ ჯერ კიდევ მათ ხელშია ინიციატივა, მაქსიმალურად გამოიყენონ ეს შესაძლებლობები, რაც გააჩნიათ და ხელი შეუშალონ სხვა ქვეყნების განვითარებას. დღეს ამერიკა ლიდერობს არა იმიტომ, რომ განვითარების ტემპით უსწრებს სხვებს, არამედ იმიტომ, რომ ახერხებს ხელი შეუშალოს სხვების განვითარებას. და სამწუხაროდ ეს პროგრესის გამწევი დიდი ძალა ეს პროგრესის შემფერხებელ ძალად არის გადაქცეული. გასაგებ, აი მშვიდობისებრ არჩევნებს დაუბრუნდები მშვიდობიან გარემოში, თუ რა თქმა უნდა მშვიდობიან ამ მივედით არჩევნებამდე, არჩევნების შედეგების გამოცხადებასაც არ მოყვა ის, რასაც გვემუქრებიან, ხო? აი რა შანსები აქვს, რეალურად რა შანსები აქვს დანარჩენ ოპოზიციას, ნუ ოპოზიციას, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ პარტიებს, ესე იგი ისინი იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ ქართული ოცნება საგუზო უმრავლესობას მოიპოვებს, როგორი შეიძლება იყოს პარლამენტი ერთპარტიული ფაქტიურად, თუ შეიძლება რამდენიმე 5%-იანი ბარიერი გადალახოს? მე ვფიქრობ, რომ შეიძლება კონსტიტუციური უმრავლესობის მიღწევა შეუძლია მას ქართულ ოცნებას. კი, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ დროის შესაფერისი პოლიტიკაა და ამბობენ კიდეც, რომ ახლა ვიწყებთ, აი დეკოლონიზაცია გამოაცხადა ივანიშვილმა, ხო? მაგრამ სამწუხაროდ არ არის ახსნა იმისი, რატომ აქამდე არ ხდებოდა ეს. აი მე უფრო მეც ვლაპარაკობ ამაზე, აი ჩემ და გამოსულებში ალტიმფოზის რამდენიმე ეთერ მქონდა, რომ საჭირო ამის ახსნა, რომ იმდენად ძლიერი იყო 2003 წელს საქართველო, მთლიანად იყო გადასული გარეგანი ძალის ხელში, მთლიანად ჩვენ დავკარგეთ სუვერენიტეტი სრულიად და გარეგანი ძალის მიერ შექმნილი დაკომპლექტებული გუნდები მართავდა ქვეყანას, მართავდა კი არა, განკარგავდა გარედან შეკვეთილი ამოცანების შესასრულებლად. რაც იმ ამოცანას ხელს არ უშლიდა, იმაში ჰქონდა სრული თავისუფლება, სრული განუკითხავობა და აი ამას გაუძლო ქვეყანა. მაგრამ არ იციან რატომ, იმის გამო, რომ ის გარეგანი ძალა მოქმედებს ბრმად, საზოგადოების მდგომარეობა, ეს სვლა, განწყობების სვლა საზოგადოებაში რაღაცა გარკვეული კანონით იმართება. და აი 2008 წელს მოხდა შემობრუნება გარკვეული ახალ ფაზაში გადასვლა, რაც იმ დასავლელ ტექნოლოგიებს გამოეპარათ, იმიტომ რომ ეს ცოდნა არ არის გავრცელებული ჯერჯერობით ფართო. აი საზოგადოების მდგომარეობის სვლის ლოგიკა, მე ეს პროგნოზირებული მქონდა 2004 წელს, რომ აი თურქეთის კონტროლი გაუჭირდებოდა ამერიკას, არაბულ სამყაროში გამოცოცხლება იქნებოდა, გერმანიის და ჩინეთის დაწინაურება, აი იდეური დაწინაურებაც, რასაც აი უკრაინის ომით მაგალითად გერმანიას ეს წაართვეს, ეს შესაძლებლობა შეიძლება დღეს უკვე ითქვას, რომ გერმანიიდან ფოლცვაგენის ისა ქარხანა გამოაცხადეს დემონტაჟში და გადადის ამ, აი რასაც მიაღწია პირველ რიგში ეს უკრაინის ომი, არა რუსეთის წინააღმდეგ, არამედ რუსეთ-გერმანიის ტანდემის წინააღმდეგ და გერმანია პირველი მოწინააღმდეგე ამერიკის აქ. და სამწუხაროდ გერმანიაშიც აი პოლიტიკური ელიტების, აი მერკელის შემდეგ, საფრანგეთში ვარ სარკოზის შემდეგ, იმის კაც სარკოზის შემდეგ არის მოსული აი ამ მწვანეთა მოძრაობის ამ გლობალური თემატიკის შემოტანით, მოახერხეს ჩანაცვლება ელიტების და ესენი უკვე ანტიეროვნული ელიტებით იმართება ეს ქვეყნები და ამერიკის პოლიტიკა აქ სრულ ყოველგვარ წინააღმდეგობის გარეშე ხორციელდება, როგორც ხედავთ ამას. და ესე იგი, ჩვენთვის კარგი იქნება, თუ ოცნება მიიღებს, რა ქვია, უმრავლესობას, იმიტომ რომ ის შეპირებენ, მაშინ უკვე ვერ არის ვერ გადააბრალებენ, კიდევ ესეცაა, ვერ არის ვერ გადააბრალებენ ამ მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტას, რა კონსტიტუციაში დაკანონებას
ურყევ მუხლებად იმისი, რაც აი ქუჩაში სირბილი დაიღალა, საზოგადოება მეც რამდენჯერ გამოსულ ვარ, იმიტომ რომ უნდა უმრავლესობის აზრი უნდა ჩანდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში განათლების სისტემა უმცირესობის ხელშია. ესაც და იქ მიდის ტრანსფორმაციას პროგრამის, სასწავლო პროგრამის, ისე რომ თანდათან ეროვნული თვითშეგნების განმაპირობებელი მოცემულობები გამოირიცხება განათლების პროგრამიდან და იქ განაცვლებენ მას ახალი რაღაცით. Тем более, ахалтяоба каргавс мемкведроობით კავშირს царсултан, ქართულ კულტურასთან და შეიძლება მივიღოთ სრულად ახალი იდენტობის ამერიკული საზოგადოების დანამატად ქცეული ახალი თაობა საქართველოში. ბატონებზარ, აი თქვენ ბრძანეთ რომ ესე იგი კარგი იქნება თუ საკონსულო უმრავლესობით მოვა ქართული ოცნება. საკონსულო უმრავლესობით მოსვლა ესე იგი მას შეიძლება იმისთვის როგორც თვითონ ამბობენ რომ გაასამართლონ და პოლიტიკურ მოსალოდში გაუშვან ესე იგი ფაციონალური მოძრაობა როგორც ფაშისტური ორგანიზაცია, პოლიტიკური ორგანიზაცია და მისი ესე განაცხადები. ამ შემთხვევაში პარლამენტი დარჩება როგორც ერთპარტიული სისტემა. რამდენად იქნება ეს მისაღები დაუშვათ საქართველოსთვის ეს ერთი და მეორე. ხომ არ გეჩვენებათ რომ თუ დაუშვათ ქართული ოცნება მოვიდა უმრავლესობის საკონსულო უმრავლესობით, ესე იგი შეიძლება იყოს გარდამავალი პარლამენტი ამ შემთხვევაში და მე ჩვენ ისევ დავდგეთ რიგარეშე საბარო დარჩენების წინაშე. ის სწორსები შესაძლებელია და კარგიც იქნება, იმიტომ რომ ეს მხოლოდ პარტიული დაუპირდით ამერიკაში საერთოდ არ არის, საერთოდ მხოლოდ წმინდა მაჟორიტარულია პოლიტიკური სისტემა. და ჩვენ კიდევ ფაზონ პირიქით. ჩვენ ეს რატომ? იმიტომ რომ მართული გუნდები, მათ მიერ გარედან შერჩეული კადრები დაკომპლექტებული გუნდები თუნდაც გამოერიცხათ აი ესე იგი ადგილ ქართველი ერის რეალური ინტერესის გამომხატველი ძალის მოხვედრა ხელისუფლებაში. ეს იმდენად თვალსაჩინო და ჩვენ აი ეს უნდა შევცვალოთ. ჩვენც უნდა გადავიდეთ წმინდა მაჟორიტარულ სისტემაზე, სინამდვილეში და ეს პარლამენტი როგორც კი გასამართლების შანსი არ იყო აქამდე, იმიტომ რომ აი 2012 წელსაც ხელისუფლების ცვლის პირობა დარწმუნებული ვარ ამაში, იყო კოჰაბიტაცია. რომ იმ დასავლეთის ინტერესია ამერიკის უშუალო, რომ აქ ყოფილიყო ორპარტიული სისტემა, ორივე ლიბერალისტური პოლუსით, რომ მესამის არჩევის შანსი არ ყოფილიყო და ამისთვის ეს უნდა შეენარჩუნებინა საკადრო კონტინგენტი, რასაც ეს ძველი ხელისუფლება წარმოადგენდა. და ამასთანავე გასამართლება იმისი აღმოაჩენდა, გამოვლინდებოდა იქ, რომ ეს იყო გარედან შეკვეთით შექმნილი რეჟიმი. აი და ეს უკვე საერთაშორისო პასუხისგებლობა ამის შემქმნელი ძალის. ანუ ამერიკის საერთაშორისო პასუხისგებლობა დადგებოდა. დღეს შეგვიძლია ჩვენ ეს გავაკეთოთ. იქაც ხელისუფლება შეცვლილია ამერიკაში, ხო? რამდენიმე არჩევნება ჩაიარა და იქ შეიძლება პერსონალურად გადაიტანონ იმათაც აიცილონ. თუ არა და ეს უშუალოდ ამერიკის პასუხისგებლობა. ის 9 ჯოჯოხეთური წელი, რაც ქვეყანამ გამოიარა და იმის შემდეგ ინერციით ისევ გარედან თავსმოხვეული ამ ესე იგი ნახევრად სამართლიანობის პირობებში არსებობაც. ეს აი რამდენი ადამიანია მაშინ მიყენებული ტრამვის გამო რეაბილიტირებული არ არის. არც ქონებაა დაბრუნებული, არც მორალურად არ მიუღია კომპენსაცია. იმის გამო რომ რეჟიმის გასამართლება არ შეიძლება, იმიტომ რეჟიმი იყო ამ დამნაშავე და არა კაცალკეული პირები. და აი ახლა უკვე არის შესაძლებლობა გავასამართლოთ რეჟიმი და ესე იგი რამდენად შეიძლება სამას ქართული ოცნება. აი თუ კონსტიტუციურ სასამო მიიღებს კონსტიტუციურ უმრავლესობას. და ბერგეტები აქვს ამისთვის, ესე იგი რამდენად ექნება მას არგუმენტები იმისთვის რომ გაასამართლოს ამდენი სიფერე როგორც რეჟიმი. ახლა არის ხელშემწყობა თუ რუსეთი დაინტერესებული იმაში რომ საქართველოსში აქ ფრონტი არ გაიხსნას, ამდენად რუსეთი შეინარჩუნებს იმედი მაქვს კონსტრუქციულ პოზიციას, ესე იგი არ მოხდება პროვოკაციები რაღაც საქართველოს ომში ჩათრევა, ეს რუსეთს ინტერესებს არ შეესაბამება. ადრე ასე არ იყო. ადრე ნებისმიერი კონფლიქტის ნებისმიერ მომენტში გაღვივება რუსეთს ხელს აძლევდა და საქართველო კიდევ შემდგომი დაშლა შეიძლება მოყოლოდა ამას. და დღეს ეს საქართველო არაცხობს, იმიტომ რომ ჯერ ერთი სომხეთიც კი გადადგა და ლიბერალური სამყაროს დასაქმდნენ ძალად იქცა და ამ პირობებში საქართველოს სტაბილიზაცია რუსეთს ინტერესებს შედის. აქ შემოვიდის ჩინეთი, რომ აი მისი სტრატეგიული ინტერესების გარანტია იქნება ის სატრანზიტო დერეფნის გაჭრა, საქართველოს გავლით ის ანაკლიის პორტის პროექტი
თან ამ შემთხვევაში საქართველოს ინტერესი უფრო დაცული 51% საქართველოს ხელში რჩება, ასე რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება საქართველოს ხელში კომპეტენციაში იქნება მუდმივ. და ასე რომ აგერ თურქეთი, თურქეთს გაფუჭებული აქვს ურთიერთობა ამერიკასთან ისე ეროვნული ინტერესების პოზიციიდან, ირანი, აზერბაიჯანი, ესე იგი აქ საქართველოს გარშემო რეგიონში არის შესაძლებლობა, რეგიონიდან მოსალოდნელია მხარდაჭერა. ესე იგი, ასე იოლად საქართველოს შინაგან საქმეებში ჩარევა ვერ მოხერხდება და ამ ხარდაჭერის პირობებში აქ თუ შეიარაღებულ გამოსვლას ეცნებიან, იმედი მაქვს, რომ მაგას იოლად ჩავაქრო. გასაგები, აი თქვენ ახსენეთ პრეზიდენტის ინსტიტუტი და ისიც იმასაც გაუსვით ხაზე, რომ შესაძლებელია ბიზინა ივანიშვილი მაგენჭი იყაროს საპრეზიდენტო არჩევნებში, თუმცა რამდენადაც ვიცით, მომავალ პრეზიდენტს არა ხალხის უმრავლესობა ირჩევს, არამედ ხმოსნები ირჩევენ. აქედან გამომდინარე, ხომ არ გეჩვენებათ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში შეიძლება გაძლიერდეს პრეზიდენტის ინსტიტუტიც? და ის ესე იგი, რაც თუ ცხადი ახლა ერთი კაცის იმაზე არ ეგნე მოვლებობა, როგორც ინსტიტუტი შეიძლება გაძლიერდეს და ამ შემთხვევაში ესე იგი ბიზნესი ევარიშმა დაიჭიროს, დაიკავოს სწორედ ის ადგილი, რომელიც მას სჭირდება დღეს სწორი მიმართულებით რომ წავიდეს. დიახ, თუ კონსტიტუციური უმრავლესობა პარში პარტიას შეუძლია თავის შეხედულებების მიხედვით ჩამოაყალიბოს ახალი რეჟიმი ქვეყანაში, ახალი წესრიგი, ახალი წყობილება, შეიძლება ასე ვთქვა. იმიტომ რომ კონსტიტუციური უმრავლესობა მას ამის უფლებას მისცემს. სწორედ ეს არის, მეტი აბარა არის. კონსტიტუციური უმრავლესობა შეუძლია კონსტიტუცია შეცვალოს. და კონსტიტუცია შესაძლებელია ნამდვილად. იქ არის ჯერ ერთი, აი არსებული ცოდნის პირობებშიც კი არის იქ ბევრი რაღაცა შესაძლებელი, მაგრამ თუ მოხერხდება როდესმე, რომ ეს სწორი ცოდნა, სინამდვილეში დღეს პოლიტიკაში გამოყენებული თეორიული ცოდნა დიდად ჩამორჩება დროს, საზოგადოების თვითორგანიზაციის ხარისხმა ბევრად გაასწრო ამ სფეროში არსებულ და გამოყენებულ თეორიულ ცოდნას. და მე იმედი მაქვს, რომ ოპტიმალიზმის დოქტრინა თუ იქნება კონსტიტუციური უმრავლესობა და ხელისუფლება გაიქნება მზად, მიიღოს წინადადებები, მოისმინოს კომპეტენტური აზრი, მაშინ იმედი მაქვს, რომ მეც შევეცდები მივაწოდო ეს. და იმიტომ რომ საქართველოს ჩვენ აი ესეც, აი ეს წარმატებას მაინც დროებით იქნება. ჩვენ არ შეეშვებიან ქვეყნის რყევას გარედან. იმიტომ ისეთ ადგილასაა ეს საქართველო, რომ განწირულია მუდმივი ინტერესისთვის. აი გარეგანი გლობალური აქტორების მხრიდან საქართველოს ერთადერთი, რაც არ მოგვაკლდება, ესაა გარეგანი აქტორების დაინტერესება ამ ტერიტორიაზე გავლენით. და ამდენად არ დამთავრდება, თუ ამერიკას გავაძევებთ აქ, რა მოხდება, რომ გააძგავათ, მაშინ მე რუსეთის და ჩინეთის კონფლიქტის რეგიონად გადაიქცევა ჩვენი მიწა. ეს ჩინეთის და რუსეთის შეთანხმება ეს დროებითია. დროებითია. რუსეთი საბოლოო ჯამში, თუ ამერიკის საფრთხე გაივლის, მათ შორის ინტერესების კონფლიქტი გამოჩნდება, რომ მათი ინტერესები არ არის შეთანხმებული და შესაძლებელი. ამიტომ ჩვენ უნდა შევცვალოთ საერთოდ, სრულიად ახალი პარადიგმის პოზიციაზე უნდა გადავიყვანოთ, ახალი პარადიგმის პოზიცია, ახალი იდენტიფიკაციით უნდა წარმოადგინოთ საქართველო საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, რასაც ითვალისწინებს ეს ოპტიმალიზმის დოქტრინა, და მხოლოდ მაშინ დაგვადგება საშუალება. ასე ბატონ მადონაძე, თქვენ ახსენეთ ესე იგი LGBT პროპაგანდის აგზავნის საკეთ კანონი, ანუ მაგას მეორენერად ჰქვია, ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ, რომელიც ორი მოსმენით მიიღო უკვე პარლამენტმა. ესე იგი ეს კანონი, მე მგონი, არსებითად ეწინააღმდეგება ესე იგი სხვა კანონებს, რომელიც იძულებით მიიღო, ესე იგი მით უმეტეს ანტიდისკრიმინაციურ კანონს გულისხმობ. ამასთან ესე იგი ჩვენ გვაქვს 78 მუხლი კონსტიტუციაში, რომელიც პირდაპირ ესე იგი მიგვანიშნებს, რომ საქართველოს ესე იგი მომავალი არის ევროატლანტიკურ ალიანსში. ესე იგი დღეს რანაირად თავსდება ერთმანეთში ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანება და აი ეს ინიციატივები, რომელიც ქართულ მოსლებმა მომავალ ხანებში გააჟღერა, არაბათო გააჟღერა, მიიღო კიდეც. და ევროკავშირს თხოვენ, რომ მიიღონ იმგვარად, როგორებიც ვართ და შეიძლება ევროპისგან. ხო, ჩვენ ხო, დიახ, ესე იგი ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ უარს კი არ ამბობს დასავლურ სამყაროსთან ურთიერთობას და მეგობრობას, არამედ მათი მხრიდან ჩვენი გადაკეთების მცდელობაზე ვამბობთ უარს. ჩვენ გვინდა ჩვენი იდენტობის შენარჩუნებით გავაგრძელოთ თანამშრომლობა და განვითარება. ჩვენ აქამდე მოგვიტანია თავი და რატო უნდა შევწიროთ დღეს, აი ვინ მოგცა უფლება ჩვენ ასე მოვიქცეთ? აი თაობები
1000 წლების მანძილზე ეწირებოდნენ აი ამ ქართულ იდენტობას, მოიტანეს ჩვენამდე. და დღეს ჩვენ რა უფლება გვაქვს, რომ გარედან კარნახით ეს მოუშოროთ როგორც მოძველებული ტანსაცმელი? ეს არ შეიძლება. ამას არ გვაპატიებს ისტორია. ამდენად, ესე იგი, ისტორიულ, ესე იგი, იდეალურ სიტუაციაში კი არ ვიწყებ. ვიწყებ სიტუაციიდან, როცა მთლიანად უცხო ძალის ხელში იყო ქვეყანა. და რაც შესაძლებელია თანდათან ნაბიჯ-ნაბიჯ, ესე იგი, არ უნდა გადავდგათ ისეთი ნაბიჯი, რომელსაც აი იყო შემთხვევები, როცა ინიციატივის უკან წახება მოუხდათ. კი. ნაჩქარევი იყო. რა რატომ მოხდა მაშინ? მაშინ ჯერ ჩინეთი აი ასეთი საფრთხენი არ იყო აქ შემოსული. აი ამჯერად მეორეჯერ იგივე ცდელობა არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ მეტია გარეგან მხარდაჭერა. მეტია თავდაჯერებულობას, მაშინ თავდაჯერებულობა არ ეყოთ და უკან დაიხიეს. აი ამიტომ, ესე იგი, ნაჩქარევი ნაბიჯები არ შეიძლება, მაგრამ ისე ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი მაინც დროებითი შედეგი იქნება. არ დამთავრდება საქართველოს ხელახლა სხვაგზით შემოტრიალების ცდელობები. ძალიან დიდი გარეგანი ძალები არიან ამაში დაინტერესებული. იმიტომ რომ თქვენ ამით რისით მაგინდათ, რომ ვერ გაუძლებთ ამ რხევებს, რომელიც მოსალოდნელია? ესე იგი, აი ახლა ეს არსებული ცოდნის პირობებში, საზოგადოებაში ეს ახალი ცოდნა არ არის გავრცელებული. ეს არის საუკეთესო, რაც შეიძლება მოხდეს, რომ აი ოცნების გუნდმა თავის შეპირებები კონსტიტუციურ უმრავლესობას მიიღებს, შეასრულოს დანაპირები, რასაც ამჩევში თავზე. მაგრამ მეუბნებ, ეს არ იქნება საბოლოო გადაწყვეტა საკითხ პრობლემის. ჩვენ შემდეგ დაგჭირდება, რომ შევცვალოთ აი საქართველოს ახალი იდენტიფიკაციით, გავიტანოთ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, რომელიც ცარიელი ადგილი კი არ არის, არამედ ეს არის მნიშვნელოვანი ისტორიის, მნიშვნელოვანი სუბიექტის განლაგების ადგილია. და საქართველოს მნიშვნელოვანი ქართველიერი მნიშვნელოვან როლს თამაშობს ცოდნის დაგროვების პროცესში, ასე ვთქვათ, რა, ინფორმაციის ზრდის პროცესში ჩვენ ჩვენი წვლილი შეგვაქვს. მნიშვნელოვანი წვლილი, რომლის სამწუხაროდ მიჩქმალულია ესეც, აი რაც დასავლეთიდან შემოვიდნენ, პირველი რაც გააკეთეს, განათლების სისტემაზე კონტროლი როგორც კი მოიპო, უზრანძის ფსიქოლოგიის ინსტიტუტი გააუქმეს და პრაქტიკულად გაუქმებულია, იმიტომ რომ განახლებულმა შემადგენლობამ გამოაცხადა, რომ განწყობის თეორიას არ განავითარებენ. ეს არის ეროვნული სკოლა, ფსიქოლოგიის ეროვნული სამეცნიერო სკოლა, უდიდესი მნიშვნელობის მოვლენა, რომელიც მიჩქმალვა მიჩუმატება ხდება. რატომ? იმიტომ რომ დასავლეთიდან მოწოდებულ იმ პროგრამებს ეწინააღმდეგება ეს. განწყობის თეორიის პოზიციიდან თქვენ ვერ გაამართლებთ იმ პროგრამებს, რასაც საქართველოს თავსახვევენ. და პირ ეს იყო წინააღმდეგობის რესურსი და ის ჩემი შედეგებიც განწყობის თეორიის განვითარებაა. ესე იგი, მოწინააღმდეგე მოიშორეს, ასე გამოდის, და გეშტალტის და ბიჰევიორიზმის რაღაც მიმდინარეობებია დღეს საქართველოს ისწავლება. უზნაზე არის სწავლება პრაქტიკულად. გასაგები. აი ჩვენ ბევრჯერ ვახსენეთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, თუმცა დასავლეთი გვეუბნება, რომ არჩევნები გაღავდება, წინას არ გვეუბნება, რომ არჩევნები გაღავდება, გაღავდება. და ესე იგი, მეხუთე კოლონა მას მზად აქვს, ამისთვის ყავს მეხუთე კოლონა, რომელიც ყველერად შეეცდება, ესე გაართულო სიტუაცია, გამოიწვიოს სამაგლოგო დაბერისპირება და ასე შემდეგ. მიზანი მოგახსენებათ, ეს არის ხელისუფლების გადატრიალება, საქართველოს ჩათრევა ახალ კონფლიქტში რუსეთთან და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, აქვს თუ არა დღევანდელ ხელისუფლებას რესურსი იმისთვის, რომ მოიგერიოს ეს შემოტევები და არ დაუშვა სახელმწიფო გადატრიალება ქვეყანაში? დიახ, მე მგონია, რომ აქვს. ესე იგი, რომც არ ქონდეს, დღეს წინააღმდეგობის გაწევის გარეშე არაფერი არ გამოვა. ისინი უკვე რადიკალურად ითხოვენ, დროს კი არ გვაძლევენ, დღესვე ახლა ითხოვენ იმ ცვლილებებს. და ამდენად, ესე იგი, რომც არ იყოს ის გარეგანი ფაქტორი აქ შემოსული, მეორე კონსტიტუციური თავისი ინტერესების შესაბამისად, მაშინ წინააღმდეგობა მაინც გასაწევი იქნება. ეს იქნებოდა აი როგორც 300 არაგველის შეიძლება იმ შედეგით დასრულებული, მაგრამ აუცილებლად გადაგასამართი ომი. და ახლა მით უმეტეს მე დარწმუნებული ვარ, რომ ესე იგი, ჩინეთი თავისი სტრატეგიული პროექტით არ შემოსული აქ და საქართველოს მორალურ და მატერიალურ ხარდაჭერას გაუწევს ამ დაპირისპირებაში. ასე რომ შეიძლება მინდა გავაფრთხილო ეს დესტრუქციულად განწყობილი ელემენტები, რომ ამაო ჩაივლის, ამაო დაშრებიან და მსხვერპლი ამაო იქნება. ხელისუფლება შეძლებს დაიცვას თავისთავად ამისი, ამ დარწმუნებული ვარ ამაში. ისეთ რამ ხელისუფლებას ეს რომ მოახერხოს, მართალია, მას აქვს ამისთვის რესურსები, ეს იგულისხმება ძალოვანი სტრუქტურების სახით, მაგრამ მე მგონი აუცილებელია საზოგადოების მხარდაჭერა. ეს აუცილებლობა გამოიხატება იმაში, რომ მან
უნდა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ანუ პასიური არომჩეველი არის ყველაზე დიდი მტერი დღეს საქართველოს. დიახ, ეს არა უშუალოდ ესე იგი, ვისაზრებ, ახალ ყველა ვარიანტი უნდა გამოხვადო საკუთარი პოზიცია. დიახ, დიახ, აუცილებელია ეს წინააღმდეგ შემთხვევაში მართლა ჩათვლიან, რომ ეს საზოგადოება არის ფარა, რომელიც შეიძლება უმცირესობამ გაირეკოს საიტაც უნდა. ამიტომ არ შეიძლება აი უნდა გამოჩდეს რა როგორ აი 2003 წლის 20 წელია საქართველოს შევარდნაძის დროს იყო მეტი წნელობა წინააღმდეგობის. შევარდნაძე ცდილობდა საქართველოს საკითხებზე საქართველოს ხმა შეენარჩუნებინა. და ჩვენ 2003 წელს გვაქციეს სუბიექტის როლი და ობიექტის როლზე ჩამოგვაქვეითეს გასაყოფისაგანი გახდა საქართველო და ქართველები საქართველოს საკითხის გადაწყვეტაში აღარ მონაწილეობდით. გარეგანი ძალებიც ყვეთნენ ერთმანეთს ურთიერთობაში ამას. და როგორ შეიძლება საზოგადოება მხარი არ დაუჭიროს აი ამ წინააღმდეგობის გაწევის სურვილს, ამ იმპულსს, რომელიც გამოავლინა ხელისუფლებამ ეს 2-3 წელია. მანამდე ოცნება მალავდა თავის განზრახვას, იმიტომ რომ ძალიან ესე იგი ხარდაჭერა არის, როგორც გამოჩნდა, რა ხარდაჭერა არისო, სახტენი არ ჩანდა და რუსეთის პირისპირ მარტო დატოვება მაშინ როცა რუსეთის უფრო თავდაჯერებულად გრძნობდა თავს და ეს უფრო სახიფათო იყო ჩვენთვის ვიდრე დღესაა შეიძლება. და ამგანაც საზოგადოება თუ არ უნდა რომ აი მოექცია როგორც ფარას და მაშინ და ამ ზაღლების ხროვით ატარონ საითაც უნდათ. მაშინ უნდა გამოვიდეს და ხმა მისცეს მართლაც ახარი დაუჭიროს ამ წინააღმდეგო დეკოლონიზაცია, რეალური დეკოლონიზაცია. და ესე იგი განსხვავება კიდევ რა არის, კოლონიური ქვეყნები, კოლონიზირებული ქვეყნები ჩამორჩებოდნენ განვითარების დონით იმ ევროპელ ქვეყნებს და საქართველოს შემთხვევაში საზოგადოების განვითარების დონე არ არის ნაკლები, მეტი თუ არა. აი ამერიკის და კიდე ევროპული ქვეყნების განვითარების ინდივიდუალური ქართველი არაფით არ ჩამოურჩება და ევროპელებს და ის რომ ჩვენი ინსტიტუციები, ჩვენი ფსიქიკის, ჩვენი ბუნების შესაბამისად მოწყობის საშუალება არ გვაქვს, არა გვაქვს. ეს არითულება არც ეს არც კულტურის ნაკლია და არც ერის. ესა გარეგანი წნეხის შედეგი და ჩვენ გავითავისუფლოთ უნდა თავი ამ გარეგანი წნეხისგან და ვაჩვენოთ სოფლიოს ჩვენი რეალური დონე, ჩვენი საზოგადოების რეალურად რა არის ქართული საზოგადოება. ჩვენ არა ვართ ის ხალხი, ვისაც შეიძლება გარედან უკარნახო როგორ თავის სახლი როგორ მოაწყოს. ეს შეურაცხყოფელი არ გაყენებს რომ აი თანამე ამ ოპოზიციის რომ აუ აი ამერი ვიღაცა დიპლომატმა ეს თქვა, ვიღაცა ევროკავშირის წარმომადგენელმა, ეს სილასავით არის, ეს შეურაცხყოფელია ეს. ამას დიდ შეურაცხყოფა რა გინდა? რომ გარედან ვიღაცა მაყურებელს იშველიებენ ესე იგი მაიქიდანვე ნაკარნახევი მოქმედების გასამართლებლად, რომ შენ უნდა თავი დაღუნო და დაემორჩილო იმას, რასაც გარეგან კარნახობენ და გარეგან მაყურებელი ეუბნება, რატომ არასრულებ ამას? აი შეუზრდელო სამარცხენა არა რა სკადრო, მე არ ვიცი აი როგორ აღშფოთების გარეშე როგორ შეიძლება ამის მოსმენა აი რადიკალური ოპოზიციის მომხრეები ან თვითონაც არ გძნობენ შეურაცხყოფას. მაგრამ შერჩეულია ისეთი, მე მგონი იქაც და უნდა დაიბადო ღირსების ნატამალი თუა შემორჩენილი, იქაც უნდა გაჩდეს აი ამ შეურაცხყოფის გზნობა და ამ შეურაცხყოფის შეჩერების სურვილი, მაჩის უნდა გაიგვიძოს სურვილი. მადლობა, რა ხშირად ვამბობ ჩვენ რომ საქართველოს დაუძინებელი მტერი, შიდა მტერი ეს არის მიგრაციოდებული მეხუთე კოლონა. იცით ვინც მოიაზრება მასში პოლიტიკურ პარტიებთან, რადიკალურ პოლიტიკურ პარტიებთან და ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებმაც ესე იგი ძაბრი რეაქცია გამოიწვიეს გამჭვირვალობის კანონის მიღების გამო. სხვადასხვაის ეს ძალიან გაეჭირა თელში და ამას ლამის გადაყვეთგებანდელი ხელისუფლება. თუმცა ძალიან საინტერესო ინიციატივა წამოაყენა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, როცა მან თქვა, რომ ეს ხელისუფლება ირჩევს ახალ გზას არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში. ბიუჯეტიდან გამოიყოფა გარკვეული გრანტები ადგილობრივი არასამთავრობოების დასაფინანსებლად. სხვადასხვაის მე ამ თემაზე გარკვეული ეს დაახლოებით 6-7 თითადრებს საუბრობდი ამ გადაცემაში, რომ კარგი იქნებოდა ადგილობრივი არასამთავრობოები, ანუ სამოქალაქო სექტორი დაეფინანსებინა ქართულ ბიზნესს. თუმცა ქართული ბიზნესი ამისთვის არცხელა როგორ ჩანს. სულ არარაობას ჯობია, რომ ხელისუფლება აიღოს ეს ინიციატივა, თუნდაც ბიუჯეტი და რომელიც ხალხის ანაზღაურებიდან ესე იგი ფორმირდება, გამოიღოს გარკვეული თანხა
და შეიქმნა არასამთავრობო სტრუქტურა. Ну, ახლა ოპონენტები გამოუშტა ამ ინიციატივას და ამბობენ, რომ ესე იგი ხელისუფლების რუპორი იქნება ეს საქმე. მაშინ ახლა გარეგანიზალის რუპორი გამოიწვია ლუსტრაცია. იმას ვამბობ, ამის გამო არ შეიძლება მასე უარის თქვა. ფაშურის მიმესაგები ამ ინიციატივას თქვენ როგორ შეაფასებთ? დიახ, სორია, იმიტომ რომ აი ახლა სტალინის დროსაც კი უკაცრესი ეს მონოპოლია რო ქონდა სახელმწიფოს, იყო არტელები. ისე ის რასაც სახელმწიფო ვერ აწარმოებს, იმის წარმოების უფლება ჰქონდათ კერძო პირებს. და კერძო ორგანიზაციები აი ხრუშოვის დრომდე არსებობდა. და აი ასე სახელმწიფოს აქ ამოცანდრა, რომ აი იზრუნოს საზოგადოების კეთილდღეობაზე. ის ეს არიდოს საფრთხეები. და როცა თუ გამო არის სექტორი, სადაც სახელმწიფო ვერ ახერხებს შეხედვას და ადამიანი მოიტანს პროექტს, აჩვენ რომლის გამოთვალისწინებელი პროექტი და სახელმწიფოს არ გააჩნია, მაშინ რატო უნდა შეუშალო ხელი ამაში? ის იმ პროექტის ფარგლებში გააკეთებს იმას, რაც გასაკეთებელია. ეს უმკაცრესი ტოტალური რეჟიმის პირობებშიც შესაძლებელი რაღაცა არის. და დემოკრატიის პირობებში მithumetes თუ სახელმწიფო ინიციატივა დემოკრატიულია და ინიციატივას ხელს არ უშლის, მაშინ ამ ინიციატივის დაფინანსება რატო უნდა ჩაითვალოს მანიპულაციის? ბატონებს არ ხარ ნახსენდება 2013 წელს, როცა ბატონი ბიზინა ივანიშვილი გადადგა პრემიერობიდან და თქვა, რომ ის ვიდის სამოქალაქო სექტორში და ის ეცდება გააძლიეროს სამოქალაქო სექტორი და ესე იგი ოპოზიციაში ჩავიდეს, ანუ ოპონირება გაუწიოს მის მიერ დატოვებულ ხელისუფლებას, მთავრობას. თუმცა ესე იგი მან შექმნა ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქე და ამით დამთავრდა ყველაფერი. იმიტომ რომ ხელისუფლება შეუგრეს მაშინ და ამის სამიზუფლება. ჯერთი ხელისუფლება გამოიცვალა, ის ვინც მან დატოვა, ის ადამიანი მოაშორეს უცებ და გამოვიდა, რომ ესე იგი ვის უნდა გაუწიოს ოპონირება, უკვე აღარაა მის მიერ დატოვებული ხელისუფლება. რა თქმა უნდა, გარედან იმართება ეს. გარედან მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიუჯეტის, საქართველოს ბიუჯეტის შედგენაში მონაწილეობდნენ გარეგანი ექსპერტები. და ისინი განსაზღვრობდნენ განათლებას რამდენი უნდა, იმას რამდენი უნდა, ამას რამდენი უნდა. და ასე რომ აი ესეც ერთ-ერთი სიმპტომია წინააღმდეგობის, რომ სახელმწიფო საზოგადოებრივი ინიციატივების დაფინანსება რო იკისრა, ეს არის გარეგანი ზალის შეკვეთის საწინააღმდეგო რაღაც. გასაგებია. მიუხედავად იმისა, რომ მე ხშირად ახლა ამ ბოლო ხანებში განსაკუთრებით აბრალებენ, რომ ოცნების ფანი გაქვთ, არა და არაზროს არცერთი ხელისუფლების, არცერთი პოლიტიკური პარტიის ფანი არ ყოფილა. შეიძლება მოვიწონო თუ სწორ ამის გადადგამს რომელიმე ესე იგი პარტია, ხელისუფლება, მაგრამ ფანი არ ყოფილა. ესე იგი შემიძლია ვთქვა, რომ რადგან დასავლეთს ესე იგი არ მოსოს დღევანდელი ხელისუფლება და ცდილობს ესე იგი მის განეიტრალებას, ჩამოშორებას ხელისუფლებიდან, ნიშნავს რომ ქართული ოცნება სორგზით მიდის და იქ სუვერენიტეტის გზას დაადგა. თქვენი აზრი როგორი იყო? ზუსტად მე გეთანხმებით ამაში. მე ადრე მეც ვაკრიტიკებდი იმ გადაწყვეტილებებს და მაშინაც, თუმცა მე ერთი და იგივეს მოუწოდებდი. ახლაც იგივე მაქვს საქმე. ეს საჭირო აი საქმეა, მაგრამ არ იქნება საკმარისი. ამას ვამბობ. ისე რასაც ოცნება დღეს აკეთებს, ამაში მხარი არ დაუჭირო, მე არ მესმის. აი როგორ შეიძლება გაამართლო მე შენი პოზიცია და ეროვნული ინტერესების შესაბამისად გამოაცხადო ის? ეს წარმოუდგენელი რაღაცა. და ასე რომ თქვენ მეც თქვენს ადგილზე ვთან, მithumetes ახლა აი ის ახალი ზალები ბევრ საკითხში ერთნაირი პოზიცია აქვთ, მაგრამ არ აქვთ გამოცდილება. მათ არიციან როგორი ზეწოლის ქვეშ აღმოჩნდებიან, როცა მოვლენ ხელისუფლებაში, თუ მოვლენ. და ეს გუნდი კიდევ აი ამ ზეწოლის პირობებში, ამ გამოცდილების პირობებში ახერხებს წინააღმდეგობის გაწევას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებაა. შენ ესე იგი რეალური სიტუაციის სოდნის პირობებში ხერხდება ეს. და მის სასალმებით. გადაგვიდით, აი, სკოლაშორის დიდი გულთისტობა არ ჭირდება, არც დიდი ანალიტიკოსობა იმას, რომ საქართველოს დღეს დგას როგორც არასდროს ახლოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან. ესე იგი, ყველა სიმპტომი არსებობს ამის და შეიძლება ესე იგი ერთ-ერთი მიზანი საქართველოს უბრალოდ მოსვლის იყოს ისიც, რომ საქართველოს შეძლოს თამამად დიალოგის გაბართვა რუსეთთან, რომელსაც დღემდე უშლიდნენ მას და დასავლელი პარტნიორები. დიახ, დღესაც უშლიან და არადა წარმოიდგინეთ, როცა იყო ომი აფხაზეთში და იმაში, მეუბნებოდნენ და ელაპარაკეთ რუსეთს. კი ბატონო. ფლასოთ, აი შევარდაზე თვითმფრინავი ჩამოაგდეს როსტოვის ოლქში, აფრენილი თვითმფრინავი ჩამოაგდეს საქართველოსში და რუსეთის ომში ჩართულობის დამადასტურებლად ის ჟურნალისტები ჩაიყვანს, სადღაც ტყეში ჩამოვარდა ეს თვითმფრინავი, ჩამოაგდეს
და მიიყვანა შუა არაფერი არ გაშლა. გეუბნებოდნენ ელაპარაკეთ რუსეთს რა, იმიტომ რომ ირკვევა რომ მაშინ რუსეთი მოხვედებდა მაგათ შეკვეთით. რუსეთს ისინი აკონტროლებდნენ იმ დროს და აწყობდათ მისი ურთიერთობების გაფუჭება ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველა ქვეყანასთან. ისე რომ თვითონ რუსეთი დამოკიდებული ყოფილიყო გარეგან მხარდაჭერაზე. Да ისე ძირითად საფრთხეს რუსეთის სამხედრო მანქანა ჰქონდათ არჩეული ამ სივრცეში. Да მიაღწიეს მაგათ ამას, საქართველოს რუსეთს შორის ურთიერთობა გაფუჭდა და როგორც კი გაფუჭდა უკვე აი ამის შენარჩუნებას ცდილობენ. Да ეს არის საქართველოსზე ზეწოლის საშუალება. Да აი ამის მოშორება რა თქმა უნდა, ეხ პარლამენტის შიგნით შეიქმნება ამას გადაულ ახალი წინააღმდეგობა შეხდება თუ არ იქნება კონსტიტუციური უმრავლესობა. და ყველაზე კაი ვარიანტი იქნება ნაცები საერთოდ ვერ შევიდნენ. შევიდეს ოცნება და ეს ალტინფოს ხალხი თუმცა რაიქ ცოტა ერთი და მაშინ იოლა ჩამოყალიბდა მან დაირქვა სახელად ეროვნული ერთობა. ვით ეს ალტინფო ხართული იდეა და პატრიოტები. ხო, ეროვნული ერთობა. ეროვნული ერთობა. არა, რას ნიშნავს ეროვნული? მე მქონდა კონსულტაციები მათთან და არც ოცნება მარიცის რა არის ეროვნული სინამდვილეში, მაგრამ იმათაც არიცია. ერის განსაზღვრება საერთაშორისო ერი არ არის კატეგორია საერთაშორისო პოლიტიკაში. ის ერი, რასაც ეძახიან, ეს არის სახელმწიფოებრივი სისტემა. მე სხვა რაღაც მამინდა. როცა ესე იგი, კოალიცია იქნება თუ ალიანსი იქნება დაირქმევს ეროვნულ ერთობას, მაშინ ის ამერიკულ ხმაზე არ უნდა ჭიჭიკებდეს. მათი რიტორიკა შეიცვალეს, რიტორიკა. მათი რიტორიკა დღეს წმინდა ამერიკულია, შეიძლება ასე ითქვას. შეფუთული რაღაც ქართული ესე იგი ფესვები თვითონ და ქართული თემებით. ეს არ ვიცი, მაგრამ აი ის ჯგუფი ადრე ეს ინაშვილის და იმის ჯგუფი. ის ადრე ამ კონსტიტუციის იმას გადატრიალების ცდელობაში ცუდი როლი ითამაშა. არ შევიდნენ პარლამენტში თუ გახსოვთ და ეს ბიძგი მისცეს ხელის შეუწყვეს იმ გადატრიალების ცდელობას. აქედან გამომდინარე მომხდეთ. დიახ და ეს ხო ეს ცუდი გამოცდილებაა. მე სხვადასხვა ძალიან დიდი მომხრეებია დღესაც მაქვს სურვილი რომ შევიდეს და უშოთ კონსტრუქციული ოპოზიცია პარლამენტში. ვიღავი მხარდამჭერი ერთი პერიოდი ესე ანუ მხარდამჭერი ალტიფო კონსერვატორებს იმიტომ რომ თავიდან კარგად დაიწყეს შეიძლება ასე ითქვას თუმცა ესე იგი და ახლა მე იმედი მაქვს რომ იქ ასეთ საკითხებში ხელს არ შეუშლიან და თუ არ იქნება ოცნება კონსტიტუციური უმრავლესობაში მიემატებიან მას და შეიქმნება კონსტიტუციური უმრავლესობა ამით მაინც თუ დამოკიდებლები არ არის და ეს არის პატრიოტები რა იმას მიიღებენ გადაწყვეტილებასაც წინას რა ამის თქვა ძალიან ძნელია ბატონებს არა დაუშვა ჩვენ ვამბობთ საკონსტიტუციო უმრავლესობას და თუ მითუმეტეს ისინი კიდევ ერთხელ უსვამ ხას თუ ისინი განახორციელებენ საკუთარ დაპირებას ანუ გააუქმებენ იმ რეჟიმს იმ ფაშისტურ რეჟიმს რომელიც სხვა წელი გაასამართლებენ ხო დიახ გაასამართლებენ ესე იგი იმ რეჟიმს ამ შემთხვევაში ესე იგი რჩება ერთადერთი პარტია ხომ არ იქნება ესე იგი საშიშროება იმისა რომ ავტორიტარიზმში გადაიზარდოს ეს ერთპარტიულობა აი ეს მიმდინარე ფაზა, ცივილიზაციური ფაზა, ხელს უწყობს ერთპარტიული სისტემისკენ მიდრეკილებას. ხალხი ეს დამთავრდება 27 წელს. ასე რომ 27 წლამდე ეს ასეც რომ მოხდეს, ამაში არაფერი ცუდი არ იქნება, იმიტომ რომ 27 წლის მერე ვერ გაძლებს ეს. აუცილებლად შეიცვლება. და 27 წლამდე ტენდენცია არის ასეთ, მაგრამ მე იმედი ვარ, როგორც კი უმრავლესობა შეიგდებენ ხელში, აი ამ პარტიულ სისტემას მოსპობენ. და ესე იგი გადავალთ მაჟორიტარულ რეჟიმზე და ალბათ მალევე ეს საუკეთესო გამოსავალი მალევე იქნება არჩევნები მე და კონსტიტუციაში შეცვლა ვიგარე შეარჩევნები თუ მაგალითად ჩანს რომ მაჟორიტარიზმი ეს არის მეტი ესე იგი საზოგადოების აზრის უფრო მეტად გათვალისწინება იმიტომ რომ პარტია არის რაღაცა ფილტრით ჩამოყალიბებული ჯგუფი, რაღაცა ფილტრ გავლილი ადამიანები და არა სავალდებულო ის ერის ინტერესებს გამოხატავენ. და მაჟორიტარი კიდევ ყოველთვის მრავალფეროვანი იქნება, რა, მაჟორიტარების კონტროლი, მაჟორიტარების კორპუსის კონტროლი შეუძლებელია სხვადასხვა რეგიონში აქვს ფესვი, სხვადასხვა ინტერესი აქვს, სხვადასხვა შეხედულება, ამიტომ აი ეს არის უხერხული გარეგანი ძალისთვის. ამიტომაა რომ აი ეს თა მეთოდურად მოგთხოვეს ამის ამოძირკვა. გასაგები. აი ჩვენ ესე იგი ხშირად გვესმის რუსული კანონი, განსაკუთრებით გავჭერალობის კანონი. ზე ზახიან რუსული კანონია, გვესმის ქართულოს თემაზე ეს რუსული ოცნება, ივანიშვილი პუტინის რუპორი და ამ შემდეგ. თქვენი აზრით რა არგუმენტები აქვს ოპოზიციას რომ აი ყველაფერს რუსული დაარქვან? რას დღეს ხდება ჩვენ საქართველოს? ეს გარკვეული აზრით
Sorry, მაგრამ მაშინ სიტყვა რუსულის მნიშვნელობა იცვლება. გამოდის სუვერენი. რუსი თუ ნიშნავს რუსობას, სუვერენულობას. Suverenitas, კი ბატონო, მაშინ ეს, იმიტომ რომ მართლა რუსეთმა შექმნა პრეცედენტი ამ ლიბერალისტურ გლობალურ ჰეგემონიას დაუპირისპირდა. რუსეთმა ჯერ კანონმდებლობით განდევნა თავისი ვრციდან და მერე ახლა სამხედრო კონფლიქტში ჩაერთო ამ ძალასთა. და კი ბატონო, რუსული რაზიშნა, თუ მაშინ პატივისცემა გამოხატავენ რუსების მიმართ. რუსი ყოფილა სუვერენიტეტის დამცველი ადამიანი, საკუთარ სუვერენიტეტის და ეს რუსული კანონია იმ გაგებით, რომ სუვერენიტეტის დამცველი კანონია რეალურად. კარგი ახსნა საქართველოს. კი ბატონო, კი მაგრამ აი ნაცვლად იმისა, რომ შეურაცხყოფა მიაღენონ რუსეთს. გამოდის რომ კომპლიმენტია რუსეთის მიმართ ეს. ბატონებო, დაფიქრდით ამას. გასაგებია. მოდი ჩვენ რუსეთი ბევრჯერ ვახსენეთ და გვერდსვერაულით რასო რამდენიმე წუთი დაგვწერთ, თუმცა თავითვალისწინ გვერდსვერაულით რუსეთ უკრაინის ომს, რომელიც შეიძლება ითქვას გადამწყვეტ ფაზაში შევიდა ფაქტიურად. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ კურსკში შეჭრა უკრაინის რაღაც ილუზიები შეურბნა ზოგიერთ, უკვე ვიცით, რომ იქიდან უკვე ნელ-ნელა გამოდევნეს ძალიან ბევრი ამ დაღუპული, ესე იგი, შემადგენლობიდან და ილუზია, რომ უკრაინა საკუთარ ტერიტორიაზე დამარცხდა რუსეთს, ესე იგი, ილუზია დარჩა. თქვენი აზრით, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები რუსეთ-უკრაინის ფრონტზე და რა იქნება საბოლოო შედეგი? რუსებს ჯერ კიდევ აქვს ილუზია, რომ უკრაინელები არიან დეზორიენტირებული რუსები. აი ესა რუსეთის მხრიდან დამოკიდებული ისეა, აი ესე იგი, როდა დაუკვირდეთ სიტუაციაზე, ძალიან ზოგავენ საზოგადოებას, აი დაბომბი ყოველთვის აი ინფრასტრუქტურის, რომელსაც სამოქალაქო გამოყენებაცა, იმის დაბომბვა ყოველთვის რაღაცა შურისძიების აქტივითა რაღაცა საპასუხო ქმედება უკრაინის მხრიდან ჩავა. თვითონ ესენი თავის ინიციატივით ცდილობენ, რომ თავის ინიციატივით რაღაცა ომის ესკალაციის ის არ გადადგან ნაბიჯი. და იმიტომ რომ ეს ამას საფუძველია ილუზია, რომ გონიათ რომ გავა დრო და აი უკრაინელები გონსმოულენ და შემობრუნდებიან დედა რუსეთისკენ. რუსები უკრაინელები გონიათ, ესა ილუზია და შეცდომა. უკრაინის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი არის რუსიერით, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ერის განსაზღვრების არ ცოდნა იწევს იმას, იწევს ამ ილუზიის სიმყარეს და დიდი ხანი აი ამ ომმაც, ომის პირობებშიც კი იმ სისასტიკეების მიუხედავად, რასაც აი აზოვის ბატალიონი ჩადიოდა რუსების მიმართ, ამან ვერ ჩაკლა ეს ილუზია. აი დღესაც რუსულ არხებს რო გადართოთ, იქ აი ანალიტიკური გადაცემებია, ეს აზრი საყოველთაო განხილვის საგანადაც კი არა, თუ ყველა შეთანხმებული ამაზე, რომ რუსი არის უკრაინელი, დეზორიენტირებული რუსია უკრაინელი. უკრაინელი არის რუსი. რიქით თქვი და სინამდვილეში რუსები და უკრაინელები არის სხვადასხვა ნოოტიპის ერები. რუსსა და უკრაინელს შორის ისეთივე განსხვავება, რაც რუსსა და გერმანელს შორის. გერმანელი უფროა უკრაინელი. სლავური ერები, რა თქვია? ეს ენა არ განსაზღვრავს, გერმანული არის, მაგალითად ინგლისური ენაც ხო გერმანული ენების ჯგუფშია და იქ გერმანული სისხლი მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს სხვადასხვა ხალხებია. გერმანელები კი აი ჰოლანდიელები, ერთი და იგივე ეთნოემიდან მოდიან, ფესვებიდან, მაგრამ მათ შორის თვისობრივი სხვაობაა. ჰოლანდიელი და გერმანელი სხვადასხვა რაღაცაა, ხო, ნიდერლანდელი და გერმანელი. მაგრამ უკრაინელსა და რუს შორისა, უკრაინელსა და პოლონელს შორის იდენტობა. ნოოტიპურად ერთნაირები არიან და კონკურენტები არიან ერთმანეთს. მაგრამ რუსი და უკრაინელი არ არის ერთნაირი. ხო და აი ეს თქვენი აზრით, ესე იგი, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები და რა შედეგი შეიძლება დასრულდეს? მივდივარ თუ არა ბირთვულ გადასრულებას? თუ რუსებს აეხილა თვალი და მიხვდნენ, რომ უკრაინელები რუსები არ არიან, შეიძლება იქ უფრო გამკაცრდეს მოქმედებები. და უკრაინას თუ არა და დღეს რუსები მაგალითად ოდესის იმას არ ცდილობენ, ოდესის არა და ზღვიდან უკრაინის ჩამოშორება ზღვიდან მნიშვნელოვნად გაუადვილებდათ საქმეს, მაგრამ ისინი ფიქრობენ ისევ უკრაინაზე, როგორც რუსულ წარმონაქმნზე, ისევ და იმედი აქვთ ამისი. და თუ არა და ლოგიკური დასასრული რა იქნება, რომ აი ეს მეფის რუსე ლენინის საჩუქარი რომ ჩამოაშორებს მთლიანად უკრაინას, ამით დამთავრდება ეს ამბავი. ისე იქითკენ მიდის საქმე. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მადლობა მე და იქ თამობზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის.
ტელევაკულებს შევახსენებ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ ბატონი ემზარ ხვიჭიან, ანალიტიკოსი, ნეოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი, მეცნიერების დოქტორი. ბატონო, გიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.